პირველად საქართველოში საბავშვო წიგნის ფესტივალი იწყება და ახლა ამ ფესტივალიდან თეკლა ქველაძე გვერდება და ყველაფერს მოგუყვება. თეკლა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანათია. ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონიდან მოგესალმებით. აქ ჯერჯერობით მხოლოდ სტენდებია, მაგრამ ხვალ დილიდან აქაურობა ძალიან ბევრი საინტერესო საბავშვო წიგნით დაიხუნძლება. როგორც უკვე თქვით, ეს ფესტივალი წელს პირველად იმართება და მართალია ჩვენს ქალაქს და ქვეყანას წიგნის ფესტივალების მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, თუმცა საბავშვო ფესტივალი წელს არის პირველად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ფესტივალი დაარსდა და აი ამ მნიშვნელობაზე, საჭიროებაზე მოგუყვება თბილისის წიგნის მსოფლიო დედაქალაქის პროექტის დირექტორის მოადგილე ნინო კიკნაძე. სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში იმართება ეს ფესტივალი დილა მშვიდობისა და მოგვიყევით აი ამ საჭი მნიშვნელობის შესახებ, რომელიც აქვს ამ ფესტივალს ჩვენი ქალაქისთვის და ზოგადად საგანმანათლებლო სფეროსთვის. მოგესალმებით. მოგახსენებათ, თბილისი არის წიგნის მსოფლიო დედაქალაქი, როგორც ახსენეთ ეკლა, და ამ პროექტის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია საბავშვო მიმართულების განვითარება. ჯერ კიდევ მაშინ, როცა ჩვენ ვავსებდით აპლიკაციო ფორმას და ვაგზავნიდით UNESCO-ში, რომ მიგვეღო ეს სტატუსი თბილისისთვის, იქ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გაიდლაინი იყო ის, რომ გვეზრუნა საბავშვო მიმართულების განვითარებაზე. შესაბამისად, გამომცემელთა და გამომცემელთა ასოციაციასთან პარტნიორობით, ეს მათი ინიციირებულია, რომ დაარსებულიყო საბავშვო წიგნის ფესტივალი. რა თქმა უნდა, ამაზე ვიმუშავეთ, იდეები შევიმუშავეთ, დავგეგმეთ და გავაგზავნეთ UNESCO-ში და რა თქმა უნდა, დამტკიცდა და თბილისმა მოიპოვა ეს სტატუსი. შესაბამისად, ჩვენ როგორც კი დავიწყეთ მუშაობა ამ პროექტზე, მაშინვე დავიწყეთ ამ იდეის განვითარება და შესაბამისად პირველი საბავშვო წიგნის ფესტივალი გვაქვს, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია და ესეთი მასშტაბურია, იმიტომ რომ თან დაემატა საბავშვო ლიტერატურული კონკურსიც. იქიდან გამომდინარე, რომ სიმწირას განვიცდით ესეთი პროექტები საბავშვო მიმართულების განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, რადგან პირველია, ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი სტარტია იმისთვის, რომ უფრო მეტად განვითარდეს. ეს ღონისძიება იყოს ყოველწლიური, ჩაერთონ საბავშვო ავტორები, ასევე მკითხველი და რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს საგამომცემლო სფეროს განვითარებას და მკითხველის უფრო მეტად ჩართვას ამ პროცესში. ძალიან დიდი მადლობა, ნინო, შენ და თქვენს გუნდს ამ პროექტისთვის, იმიტომ რომ საბავშვო ლიტერატურას ნამდვილად ჭირდება ხარდაჭერა და საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის დირექტორი თიკო ბერიაშვილი მოგვიყვება იმ ძალიან საინტერესო ორდღიანი პროგრამის შესახებ, რომელიც ექსპო ჯორჯიაში დახვდებათ ბავშვებს, მშობლებს, მოზარდებს და ყველას, ვინც აქ მოვა. მოგესალმებით თიკო და რას ნახავენ და რას დახვდებათ მოგვიყევი. მოგესალმებით, დილა მშვიდობის. პირველ რიგში ალბათ უნდა ვუთხრათ, რა დახვდებათ სტენდებზე. აქ დახვდებათ დაახლოებით 40 მონაწილე, რომლიდანაც უმრავლესობა ბუნებრივია, 30-ზე მეტი არის უშუალოდ წიგნის გამომცემელი და გამავრცელებელი. ვფიქრობ, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრული ასორტიმენტი საბავშვო და საყმაწვილო ლიტერატურით აქ დახვდება მკითხველს, თანაც, რა თქმა უნდა, სპეციალურ ფასად, ფასდაკლებებით, გარკვეული აქციებით და ასე შემდეგ, რომელსაც სპეციალურად უმზადებენ გამომცემლები. თუმცა ბუნებრივია, შინაარსობრივი მხარე ძალიან მნიშვნელოვანია და ორდღიანი პროგრამა 11 და 12 დეკემბერს დატვირთული არის ძალიან კარგი ღონისძიებებით. ეს არის როგორც ქართველი ავტორების ახალი წიგნების წარდგენა, დისკუსიის ფორმატის განხილვები, ილუსტრაციების ვორკშოპები, ანიმაციური ფილმის ჩვენებები, კარგი თარგმანების წარდგენები და სხვა და სხვა კიდევ, რაც დეტალურად შეუძლიათ რომ ნახონ. და ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ამ ფესტივალში არის საბავშვო ლიტერატურული კონკურსი, ხო? კი, პროგრამის ასე ვთქვათ, ბოლო აკორდი გახლავთ ნაკადული. ეს არის ლიტერატურული პრემია, რომელიც ერთობლივად ჩვენ და დედაქალაქის პროექტმა დავაარსეთ. და სწორედ ამ 4 ნომინაციის, რომელშიც იყო გამოცხადებული ეს კონკურსი, ამ ნომინაციების გამოვლენა და დაჯილდოება მოხდება კვირას პროგრამის დასასრულს 6 საათზე. და 4 ნომინაციაში იქნება, როგორც ვიცი. მადლობა თიკო, ჩვენ წიგნის ფესტივალზე საუბრობთ და რა თქმა უნდა, უნდა ვისაუბროთ წიგნებზე, რომლებიც აქ დახვდება დამთვალიერებელს და მკითხველს. ვეცდები, რომ მოვასწრო რამდენიმე ჩემთვის ძალიან საინტერესო გამოცემა. პირველი დავიწყებ ვაჟა-ფშაველას პოემების, ძალიან ცნობილი პოემების, აუდა ქეთელაურის და სტუმარ მასპინძლის გრაფიკული ნოველებით. თანამედროვე საგამომცემლო სფეროში და მედია სფეროში გრაფიკული
ქართული ნოველები დღეს ძალიან აქტუალური არის და ვფიქრობ, რომ მოზარდებისთვის ძალიან საინტერესო ფორმატით იქნება შეთავაზებული საქართველოს აღმოსავლეთ მთიანეთის და კავკასიის ტრადიციები, ყოფა-ცხოვრება და ამ ფორმით გაეცნობიან ვაჟას ჩემთვის ძალიან საყვარელ რომანებს, როცა საბავშვო წიგნებს და ზოგადად წიგნებს ვსაუბრობ, ძალიან მიყვარს ხოლმე, რომ ქართველი ავტორები წარუადგინო და აქ გვაქვს ასევე დათო ტურაშვილის ბავშვებისთვის საკითხავი წიგნი პალიტრა ელისგან და ეს არის რამდენიმე ამბავს აერთიანებს, სამი მოთხრობა, პირველი სიძე მაგალითად, რომელიც არის არგონატების მითზე, იაზონზე და მედეაზე, გურჯი ხათუნი და მოკლედ ძალიან საინტერესო ამბები არის დათო ტურაშვილის ამ წიგნში. ასევე კიდევ უფრო პატარა მკითხველისთვის გვაქვს პოპის სემი და ცხოველები, პატარა ფერმის ძალიან საინტერესო და საყვარელი ამბები, ძალიან ლამაზი ილუსტრაციებით და რაც მთავარია, ციცო ხოცუაშვილის არჩეულებრივი თარგმანით. კიდევ გავყვეთ ცხოველების თემას, გვაქვს ასევე ქართველი ავტორის გია პაპუაშვილის მოლი, ანუ თითქმის დაუჯერებელი ამბავი და მოლი გახლავთ შოტლანდიური სეტარი, რომელიც სადაც თბილისის ერთ გარეუბანში იპოვეს ერთი ოჯახი და იწყება მერე ძალიან დიდი თავგადასავალი, გიორგი პაპა, მოლი და მისი შვილიშვილები და აი ამ თავგადასავალში უნდა გაყვეს. 9-დანაც წლამდე მკითხველისთვის არის ეს წიგნი და დავასრულებ დიანა ამფიმიადის დაკარგული სიტყვების ლექსიკონით. მკითხველი კარგად იცნობს დიანას როგორც პოეტს, მწერალს და საბავშვო ავტორსაც მათ შორის, მაგრამ ეს ჟანრი არის ახალი დიანას შემოქმედებაში. დაკარგული სიტყვების ლექსიკონი არის ფენტეზის ჟანრის სათავგადასავლო წიგნი და განსაკუთრებულია იმით, რომ აი ვინც დიანას შესახებ იცის, ის არის ენათმეცნიერი ყველაფერ ამასთან ერთად და აქაც სწორედ მკვდარიენის გაცოცხლებაზე, დაკარგულ სიტყვებზე არის და მოკლედ ძალიან საინტერესო სიტყვა ყობის თავგადასავალი არის დიანასგან და გიოსგან. მოკლედ ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი იმ წიგნების, რომელიც ხვალაკ დაგხვდებათ, იმიტომ რომ როგორც დასაწყისში ვთქვი, მთელი ეს სივრცე წიგნებით ილუსტრირებული ულამაზესი გამოცემებით დაიხუნძლება და სხვადასხვა ისეთი საბავშვო სუვენირებითაც, მათ შორის რაც საბავშვო ლიტერატურას და ბავშვებს უკავშირდება. მოკლედ ყველას, ვისაც უყვარს ლიტერატურა, ყავს ბავშვები, ეს შაბათკვირა არ უნდა გამოტოვოს და მოვიდეს ექსპო ჯორჯიაში და წიგნების გარდა, რა თქმა უნდა, აქ არაჩვეულებრივი მწვანე გარემოც ელოდება ხოლმე დამთვალიერებელს. მოკლედ გამოიყენეთ ეს შაბათკვირა ეს ლიტერატურული დღეებისთვის. დიდი მადლობა თეკლა.